რამდენიმე თვიანი დავა აგრარულ უნივერსიტეტსა და ეკონომიკის სამინისტროს შორის უნივერსიტეტის სასარგებლოდ გადაწყდა. საქალაქო სასამართლო ბენდუქიძის ფონდის სარჩელი სრულად დააკმაყოფილა. ხელშეკრულების მიხედვით სოდნის ფონდს 8 მილიონიანი ინვესტიცია 2013 წლის 24 დეკემბრამდე უნდა განხორციელებინა. ფონდის ინფორმაციით პირობა შესრულდა, თუმცა ეკონომიკის სამინისტრომ საგარანტიო თანხის გაგრძელება წინააღმდეგ შემთხვევაში კი მისი ჩამოჭრა მოითხოვა. უწყება ამ დრომდე კომენტარს არ აკეთებს სასამართლომ კი სამინისტროს შესრულებული ვალდებულების აღიარება და ზიანის ანაზღაურება დააკისრა. დეტალები ნახეთ გენო ოსიყმაშვილის სიუჟეტში. თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებით ეკონომიკის სამინისტროს წინააღმდეგ შეტანილი სარჩელი სრულად დაკმაყოფილდა. კახა ბენდუქიძის ფონდმა სახელმწიფო უწყებას რამდენიმე თვიანი დავა მოუგო. საქმე ეკონომიკის ყოფილი მინისტრის მიერ დაფუძნებული ცოდნის ფონდს ეხება, რომელსაც აგრარული უნივერსიტეტის ტერიტორიაზე 8 მილიონი ლარის ინვესტიციის ვალდებულება ჰქონდა აღებული. უნივერსიტეტში აცხადებენ, რომ სამმა აუდიტორულმა კომპანიამ ვალდებულებების გადაჭარბების შესრულება დაადასტურა, თუმცა ეკონომიკის სამინისტროს განხორციელებული ინვესტიციები არ უღიარებია. სასამართლომ დაადგინა, რომ ეკონომიკის სამინისტროს სრულად უსაფუძვლო და უკანონოდ არადასტურებდა უნივერსიტეტის მიერ საინვესტიციო ვალდებულებების შესრულების ფაქტს და შესაბამისად ეკონომიკის სამინისტროს დაავალა, სასამართლომ დაავალა, რომ უმოკლეს დროში გამოსცეს ჩვენს მიერ სახელშეკრულებო პირობების შესრულების დამადასტურებელი დოკუმენტი. ნაკისრი ვალდებულებების მიხედვით სოდნის ფონდს 8 მილიონიანი ინვესტიცია 2013 წლის 24 დეკემბრამდე უნდა განეხორციელებინა. ამის გარანტად კი უნივერსიტეტის თანხა 400,000 ლარი ჩაიდო. პირობა შესრულდა, თუმცა ეკონომიკის სამინისტრომ საგარანტიო თანხის გაგრძელება წინააღმდეგ შემთხვევაში კი მისი ჩამოჭრა მოითხოვა. დაყენებულ ულტიმატუმს აგრარული უნივერსიტეტი არ დათანხმდა, განხორციელებული ინვესტიციების აღიარებისთვის კი სასამართლოს მიმართა და დავა მოიგო. ეკონომიკის სამინისტროში დღეს წაგებულ საქმეზე კომენტარს არ აკეთებენ. დასაბუთებული გადაწყვეტილება არ მოსულა ჩვენამდე. მართალია დღეს კონკრეტული დავა მოიგო, თუმცა ბენდუქიძეს პრეზიდენტის 2013 წლის 15 თებერვლის განკარგულებით. თბილისის გარდა ტაბახმელაში 800,000-იანი და გურჯაანის სოფელ ვაზისუბანში 400,000 ლარის ჩადების ვალდებულებაც ჰქონდა აღებული. თუმცა დოკუმენტებიდან ირკვევა, რომ მას პირობა არ შეუსრულებია. 1 ოქტომბრის არჩევნებიდან რამდენიმე დღეში 2012 წლის 8 ოქტომბერს აგრარულმა უნივერსიტეტმა ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს წერილი მისცა, სადაც ნათქვამია, რომ უნივერსიტეტი ვერ ახერხებდა რეგიონებში ვალდებულებების შესრულებას და ინვესტიციების თბილისში გადმოტანა ეთქვა. პრეზიდენტის ახალი განკარგულებით ბენდუქიძეს ნაკისრი ვალდებულებები მოეხსნა. საქალაქო სასამართლოში მოგებულ დავასთან ერთად კი აგრარული უნივერსიტეტი მიყენებული ზიანის ანაზღაურებასაც მოითხოვს. ეკონომიკის სამინისტროში კი საქალაქოს გადაწყვეტილება ზემდგომ ინსტანციაში გაასაჩივრებს, თუ ზიანის ანაზღაურებას დათანხმდება, ეს უახლოეს პერიოდში გაირკვევა.